დღეს მართლმადიდებელი სამყარო 12 საუფლო დღესასწაულთა შორის ერთ-ერთ ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანებას აღნიშნავს. ყოვლადწმიდა მარიამის მშობლები იოაკიმე და ანა მხურვალედ ევედრებოდნენ ღმერთს, რომ მათთვის ბავშვი ებოძებინა, უფალმა შეისმინა, მათი, მართალი, ლოცვა და წმინდა ცოლ-ქმარს ასული აჩუქა. როდესაც მარიამმა სრულწლოვანებას მიაღწია, მან ქალწულების აღთქმა დადო და თავი უფალს განეკუთვნა. ღვთისმადლით იგი მაცხოვრის დედა გახდა. მარიამო უპირატესი გამოირჩია. ეს არის მოსმენა ღვთისმშობლისა და ჩვენც უნდა მოვისმინოთ და ჩვენც უნდა შევიგნოთ. რათა ჩვენი წმენა უფრო გავაღრმავოთ. და თუ ჩვენ ვიქნებით მოსმენი ღვთისმშობლისა, ამის შემდეგ შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ სწორი არჩევანის გაკეთება. და მარტო მოსმენა ესეც საკმარისი არ არის. უნდა აღვასრულოთ იგი. ბევრნი ისმენენ, მაგრამ არ აღასრულებენ. რადგან სარწმუნოება თვინიერ საქმეთა გარეშე მკვდარია. ძალიან კარგი დღეა და ყველას უსურებ ჯანმრთელობას, მორწმუნეობას და ყოველივე კარგს. დღეს არის 12-დან ერთ-ერთი დღესასწაული, საღვთო დღესასწაული, მარიამის ტაძრად მიყვანება. ძალიან დიდი დღესასწაულია, ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაულია და მე ბედნიერი ვარ, რომ აქა ვარ.